მოგესალმებით, ეთერში ამ თავარი 12-ზე მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. ქართული ოცნების დირექტივების საჯარო მოხელეებს მთავარმა არხმა მოიპოვა WhatsApp-ის მიმოწერა, სადაც ჩანს როგორ იყენებს ხელისუფლება საჯარო მოხელეებს ტროლბოტებად. ამ შემთხვევაში საქმე ეხება ახალციხის საკრებულოს. ჩატში აქტიურად არის ჩართული ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე, რომელიც მის თანამშრომლებს დეტალურად აძლევს მითითებებს. ქართული ოცნების ლიდერების რომელი პოსტი უნდა გააზიარონ ან ვის მიმართ უნდა გამოხატონ გაბრაზება ან დასცინონ. დიამამისეიშვილი ჩაგორთვება ამ სკანდალური თემით პირდაპირ ეთერში გისმენდია. Ძალიან საინტერესო ჯგუფია WhatsApp-ში, რომელიც სრულად არის დაკომპლექტებული საჯარო მოხელეებით, იმ ადამიანებით, რომლებიც დასაქმებული არიან SIP-ებსა და IP-ებში, მერიაში, საკრებულოში და არც მეტი, არც ნაკლები. Ამ ჯგუფში ძალიან აქტიურად ირიცხება დავალებებსაც გასცემს და იღებს ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე. Რაც შეეხება უშუალოდ ჯგუფის წარმმართველს, ეს არის ია დალალიშვილი, რომელიც ახალციხის მერიაში მუშაობს. ის ჯგუფში კონკრეტულ დირექტივებს აძლევს მონაწილეებს, ვის მიმართ უნდა გამოხატონ ბრაზი, ვის დასცინონ ან ვინ მოიწონონ. Ძალიან აშკარა არის ის კამპანია, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება. პრინციპში აქამდეც ვიცოდით ჩვენ, რომ ტროლბოტებზე იდგა საქართველოს ხელისუფლება და ასე ცდილობდნენ ისინი ადამიანების დისკრედიტაციას, მაგრამ ახლა ყველაფერი ძალიან აშკარა, ვინაიდან გავიგეთ, რომ ტროლბოტები არიან თავად საჯარო მოხელეები, რომლებიც საჯარო სექტორში არიან დასაქმებული და აქტიურად იღებენ იმას სამიმართებაში დავალებებს, თუ ვინ უნდა გააშაონ. Da, ის მიმოწერა, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, ცხადყოფს იმას, რომ ყველა პროცესი არის ხელოვნურად მართული, ყველა პროტესტი არის ხელოვნურად მართული და ყველამ ძალიან კარგად იცის, თუ როგორ, ვის უნდა მიეჭრან და რა ტიპის და რა შინაარსის კომენტარები უნდა დაუწერონ. მაგალითად, ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია გამოიკვეთა ამ ჩატში. თემურ ჭყონიაზე, კოკა-კოლაზე არის ძალიან აქტიურად საუბარი, როგორ უნდა გააშაონ კომპანია და თავად თემურ ჭყონია, როგორ უნდა გამოხატონ ბრაზი მისი მისამართით. Არის კონკრეტული ბმულები, რომლებზეც უნდა გადავიდნენ ამ ჯგუფის მონაწილეები და საკუთარი პროტესტი დააფიქსირონ. იქვე არის მამუკა მდინარაძის განცხადება, რომელიც ცალსახად უნდა მოიწონონ და რაც ასევე უნდა აღნიშნოთ, ხაზგასმით თორნიკე რიჟვაძის მიმართ არის განსაკუთრებული აქცენტი ამ ჯგუფებში, სადაც არის ძალიან აშკარა მითითება, რომ თორნიკე რიჟვაძის თითოეული ნათქვამი ძალიან აქტიურად უნდა იყოს მოწონებული, რომ ის წენა, რომელიც ხალხშია, როგორღაც გადაიფაროს. პრინციპში ყველაზე მძიმე ამ სოციალური ქსელის მიმოწერაში არის ის, რომ ამ შავი კამპანიის უკან დგანან ადამიანები, რომლებიც არიან საჯარო სექტორში დასაქმებული. მოდით ვნახოთ, რა სწერენ ისინი ერთმანეთს, როგორია შიდა მიმოწერა. შემდგომ უკვე ამ კონკრეტულ ადამიანებთან ჩვენ ჩავწერეთ სატელეფონო ინტერვიუები და მათ შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში. Gaziareba laiki. Ok. Ok. Ak maksimalurad laiki, komentari da gaziareba. Visats dakchat ureaktsiot matekheba. Ok. Gabrazebuli smaili. Ok. Gabrazebuli smaili. Boloposti arixsneba. Arts pirveli gaixsna. Chemtan arts erti linki ar gaixsna. McDonald's-va sheuzghuda tsdoma. Gaziareba Sicilis smaili. Megobrebo, linkebi rom ar dagekargot agar gindat okit dadastureba. Ok. Gaziareba laiki komentarebi. Ok. Ok. Megobrebo, linkebi rom ar dagekargot agar gindat okit dadastureba. Убралот чакдебул линкзе да лайкет дастурис нишнат да фбо линкзе асахет инструкციის ამებრ. Лайки, смайли ან გაზიარება. А, გასაგებია. მეგობრებო, რადგანაც აქ ოკს აღარ წერთ, არნიშნავს, რომ ლინკზე არ გადახვიდეთ და არ აქტიურობთ. ოკ. ოკ, ვაქტიურობთ. მიმოწერა ცოტა კომიკურიც არის, იმიტომ რომ როგორც ჩანს ჯგუფის მონაწილეები კარგად და ზუსტად ვერ აღიქვამენ იმ დავალებებს, რომლებიც არის გაცემული, უფრო კონკრეტულად შესრულების ნაწილში, როგორც ჩანს არის გარკვეული ხარვეზი და ამიტომ ამ ჯგუფის მოდერატორები ძალიან ბრაზობენ. თუმცა როგორც უკვე ჩამოგითვალეთ, აქცენტი არის თემურ ჭყონიაზე, რომ მისი გაშავება უნდა მოხდეს ძალიან აქტიურად და პროტესტის გამოხატვა, საჯარო პროტესტი მისი მისამართით და რაც შეეხება სადამსჯელო სპეცოპერაციას, ამ შემთხვევაში პრიორიტეტი ენიჭება მამუკა მდინარაძეს და
Tornike Rijuadze, Esaris Ramdeni Medrisin, Andele Chati, Esmashiro, Desat, Tornike Rijuadze, Murigianti, Saham, Poebrevi, Ganshade Bagag, Tarugurzu, Githarit, Chuenam, Chupis, Monat, Elebs, Vesaubret, Matrix, Shidavurg, David Abadazes, Romelzais, Achalci, Sakrabulos, Tamjdomaris, Pirueli Muadgile, Masu, Trovet, Tbilishi, Chamusla, Imistris, Rom, Damat, Ebiti, Directive, Bimiero, Partei Satao, Pishira, Sakurulia, Chuen, Masar, Gavitsani, Trogurz, Medis, Armomadgen, Labida, Gavitsani, Trogurz, Cartul ოცნებიდან ადამიანები რომელთაც სურდათ კონკრეტული შეხვედრის ჩანიშვნა დღეს საღამოს ასევე ვესაუბრეთ ია დალალიშვილს რომელიც როგორც უკვე გითხარით WhatsApp-ში ამ სოციალურ ჯგუფს ხელმძღვანელობს ია დალალიშვილმა ყველაფერი დაგვიდასტურა გარდა იმისა რომ მზად არის ჩამოვიდეს შეხვედრაზე რომელზეც მან იცის რომ ამ შეხვედრას უხელმძღვანელებს მამუკა მდინარაძე ასევე ჩვენ მივეცით ერთი დავალება იმისთვის რომ გაგვეგო და დაგვეზუსტებინა ის შიდა მიმოწერა რომელიც მოიპოვა მთავარმა არხმა ია დალალიშვილი ამ დავალებას დათანხმდა და თქვა რომ ჯგუფის წევრებს ის ამ ინფორმაციას გაუზიარებდა. Მოდით ნახოთ ეს სატელეფონო ინტერვიუები. Алло. Диагკისენ. ქალბატონოია, გამარჯობა. გამარჯობა. ქართული ოცნებიდან გირეკავთ. დიახ. მამუკა მდინარაძის თანაშემწე. დიახ. თქვენ დღეს შეძლებთ 8 საათზე თბილისში ჩამოსვლას? Კი, რაიონული ორგანიზაციების წარმომადგენლებთან სურს ბატონ მამუკას შეხვედრა. Ну, შევაქანხმდა მარტოა დღეს სამსახურში შეგონებაში თანამშრომელი და მარტო მე ვარ, აუცილებლად უნდა ვიყო დღეს. ახალი message box-ია შესათანხმებელი, მამულენებიდან გამომდინარე რაც მოხდა და პირისპირ სურს მას საუბარი. Და შეგუნდა რამის მასთან დამოვიდეთ. სათაო ოფისში. Da, იქამდე ერთი თხოვნა ეს ჩატებშიც დაიწერება რამდენიმე წუთში. ბიძინა ივანიშვილის ფოტო დაიდო გუშინ სხვადასხვა გვერდებზე. Მათ შორის ლიდერი 41. ხო იცით, გვერდი. იქ რომ დავწეროთ ასეთი რამ, რომ ბიძინა ივანიშვილი სჭირდება ქართულ პოლიტიკას. ლიდერი 41 გვერდზე. გვერდზე, კი ბატონო, შინაარსი ეს რო იყოს, თუ გინდა სხვადასხვა სიტყვებით, მაგრამ ქართულ პოლიტიკას რომ სჭირდება. დაწერთ ხო? Კი ბატონო, ანუ ფოტო არის და ფოტოზე გავაკეთოთ შეხედულის კომენტარს, ხო? კი, კი, კი. და უთხარით საკრებულოშიც, მერიაშიც თქვენს თანამშრომლებს, რომ ეს არის ახალი დავალება. კი ბატონო. Алло, ბატონო დავით, გამარჯობა. გამარჯობა. მე გირეკავთ ქართული ოცნების სათაო ოფისიდან. კი სა. ლიდერების თხოვნით, თქვენ შეძლებთ დღეს ჩამოსვლას სათაო ოფისში, ქართულ ოცნებაში? Რომელი საათისთვის? საღამოს 8 საათზე, აი იასაც ვესაუბრე ახლა დალალიშვილს. კი. რო ჩამობრძანდეთ, რაღაც ახალი დავალებები არის გასავლელი, message box-ი როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ. ვისთა უნდა ვიყო დიტოსთან? Არა, არა, ამჯერად მამუკა მდინარაძე შეგხვდებათ. კი ბატონო, ჩამოვარ. Ხო, სინამდვილეში საჯარო მოხელეებს ჩვენ დავურეკეთ მართალია თავი ქართული ოცნების წარმომადგენლებად გავაცანით, თუმცა შეხვედრა არ შედგება, ეს იყო ერთგვარი ტესტი იმის, თუ რაში იყენებს საჯარო მოხელეებს და საკუთარ აქტივს იმ ადამიანებს, რომლებიც საჯარო სივრცეში არიან დასაქმებული, სახელისუფლო გუნდი და პრინციპში ტენდენცია, რომელიც გამოიკვეთა არის ძალიან საშიში იმ მიმოწერის მიღმა, რომელიც ჩვენ გვაქვს და ძალიან აშკარა ჩანს, რაში იხარჯება რესურსი, რომ ადამიანები გააშაონ მთლიანად ეს რესურსი საჯარო მოხელეებს. Არიან დაკავებული იმით, რომ სოციალურ ქსელში გამოხატონ სამი რეაქცია: სიცილის, ბრაზის, მოწონების და დაგმობის. Მადლობა დეა, დეა მამისა იშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფიზიკური ძალადობის დროს დაშავებული სტუდენტისთვის დაზარალებული სტატუსი არ მიუნიჭებია და არც მოძალადეები დაუკავებიათ. გამოძიება შინაგან საქმეთა სამინისტრომ ლუკაშვილიძის წინააღმდეგ დაიწყო, სტუდენტს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობას ედავებიან. უფლებადამცველი ნაცემი სტუდენტისთვის დაზარალებული სტატუსის მინიჭებას და მოძალადეების დაკავებას ითხოვს. საბა ბუაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენთ საბა. კეთი, ეს წუთია, რაც დაზარალებული ლუკა შველიძე მოვიდა თაბუკაშვილის პოლიციაში, ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში გავესაუბრებით. ლუკა, მოგესალმებით. პირველ რიგში რომ გითხრათ, რასთან დაკავშირებით იმყოფებით თაბუკაშვილის პოლიციაში, რა სახის ინფორმაცია უნდა მიეწოდოთ ახლა საგამოძიებო უწყებას? მივაწოდე უკვე ინფორმაცია, რა მოხდა ჯავახიშვილის უნივერსიტეტში კონკრეტულ დღეს. დღეს მოვედი რათა გადამიყვანონ და ჩამიტარდეს ექსპერტიზა დაზიანებებზე, თუ რა ამჭირს.
ველოდები გამოძიების პასუხებს და ველოდები დაზარალებულის ცნობას. ვინაიდან აშკარად ვარ დაზარალებული, ვისაც კადრები აქვს ნახე, შეიძლება რომ ყველანაირად ვცდილობთ რომ გავერიდოთ სიტუაცია და არ შევიდეთ მანთან არანაირ კონტაქტში. Ჩვენი გამოხატვის თავისუფლების დროს, როდესაც გვაყენებდნენ ფიზიკურ შეურაცხყოფას. Ასევე მინდა კითხო აი საავად მყოფოს ეპიზოდთან დაკავშირებით, ჩვენ როგორც ვიცით, ჩინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი იარაღის გამოყენებით ცდილობდა კონკრეტული ინფორმაციის მოპოვებას შენგან. აი ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლია რომ სიმართლე გითხრათ, ჩემთან არ ყოფილა არავინ არ დამკავშირებია ჩინაგან საქმეთა სამინისტროდან და არავის არ უთხია ის კაზე პოლიციელი თუ არა და სიმართლე გითხრათ არ ვიცი, ანუ ოფიციალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით მე არ მომსვლია. Რა შეიძლება მაგ ეპიზოდს კი შემოსულიყო ეგ ადამიანი და ითხოვდა რომ ჩემი ანალიზები წაეღო, როდესაც მივედი უკვე და ვკითხეთ ვინ იყო, რას წარმოადგენდა, იმიტომ რომ აშკარად ვერ ცნობდი მე მას. Უბრალოდ ხეს რომ არავინ არ ვარ და დაიწყეს იქიდან გაქცევა. ერთ-ერთი მათგანი გაიქცა ეგრევე და გზის იქიდან მხარეს გადავიდა, რა ჩანს ვიდეო კადრებში როგორ გარბის. ამ კონკრეტულ პიროვნებას რომელსაც იარაღი ჰქონდა და იარაღზე ხელს კიდებდა და იძახდა რომ გესწრი ფიზიკურად მომიწია მისი გაკავება, რადგან გაქცევისთვის ხელი შეშლა, რადგან გაქცევას აპირებდა პოლიცია გამოვიძახე ჩვენ და იარაღზე ჰქონდა ხელი დადებული და ქალები და ბავშვები იყვნენ ჩემთან ერთად, რომელსაც ნამდვილად ვერ გავრისკავდი იმას, რომ იმ თვალ ადამიანს იარაღი რომ ამოიღო, ბრმატყიოვის მოხდებოდა არის. აქედან გამომდინარე პირისპირ მე დაუდეკ იმას და მე ვცდილობდი რომ მის გაქცევისთვის ხელი შემიშალა. ბოლოს მადლობა. ლუკა შველიძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში, ეს წუთია რაც მოვიდა თაბუკაშვილის პოლიციაში, ის ახლა უნდა შევიდეს გამოკითხვაზე, მიეწოდოს დამატებითი ინფორმაცია მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით საგამოძიებო უწყებას. ჩვენ ჩავწერეთ ასევე მისი უფლება დამცველი, რომელიც ამბობს იმას, რომ ყველა მოძალადე პირი, რომელიც შაბათის ინციდენტში იღებდა მონაწილეობას, იდენტიფიცირებულია ამ ადამიანებისთვის, ცნობილია იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც დაპირისპირებაში მონაწილეობდნენ და ახლა საგამოძიებო უწყებისგან ისინი ქვედითი ნაბიჯების გადადგმას მოითხოვენ. ჩვენ გუშინ ყველანაირი ინფორმაცია მივაწოდეთ ჩინაგან საქმეთა სამინისტროს, თუ როგორ იძალადეს მოძალადე ჯგუფება ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ლუკას აქვს მრავლობითი დაზიანებები და დღეს გადავდივართ ექსპერტიზის ბიუროში, რომ ექსპერტმა ყველაფერი აღნიშნოს და შემდეგ გამოძიებას მიაწოდოს, რომ კიდევ ერთხელ დადასტურდეს, რომ მაგრამ თელმა საქართველომ ნახა პრინციპში, რომ ლუკაზე იძალადეს, მაგრამ ეს არის ფორმალობა, რომ იყოს მტკიცებულებები. გამოძიებას აქვს ყველანაირი ვიდეო თუ აუდიო თუ ჩვენი ჩვენებები, რომლებიც ადასტურებს, რომ მოძალადეები არიან მოძალადეები და ისინი ვიცით ვინებიც არიან და შინაგან საქმეთა სამინისტროს თხოვთ, რომ დააკავონ აღნიშნული მოძალადეები და მწვანე შუქს ნუთებენ მოძალადეებს. ლუკა შველიძეს თაბუკაშვილის პოლიციიდან რამდენიმე ხანში ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში გადაიყვანენ, მას ჩაუტარდება ექსპერტიზა და ზუსტად დადგინდება ის კონკრეტული დაზიანებები, რომელიც მან შაბათის ინციდენტის დროს მიიღო. ახლა უკვე საინტერესოა, როგორ ნაბიჯებს გადადგას უშუალოდ საგამოძიებო უწყება, ვინაიდან და რადგანაც უკვე ცნობილი არის იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც შაბათის ინციდენტში იღებდნენ მონაწილეობას. მადლობა საბა. საბა ბუაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნებადართული ძალადობა და დაუსჯელობის სინდრომი სტუდენტებზე თავდასხმაში მონაწილე ყველა პირი იდენტიფიცირებულია, თუმცა ისინი გამოკითხულებიც კი არ არიან. მოძალადების დასჯის ნაცვლად შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმე ძალადობის მსხვერპლზე აღძრა. საგამოძიებო უწყება ნაცემ სტუდენტებს პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას ედავება. მართული პარტია ცდილობს დააშინოს ყველა, ვისაც განსხვავებული პოზიცია აქვს. ახალგაზრდებზე ძალადობაში რადიკალებს მწვანე შუქს სწორედ სახელისუფლებო გუნდი უნთებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ სწორედ სტუდენტობა იძალა, რომელსაც მართლ გუნდს ყველაზე მეტად ეშინია და ამიტომ მათ განეიტრალებას დაშინების კამპანიით ცდილობს. ნატალი ჯახუტაშვილი განაგზობს ამ თემაზე საუბარს, გისმენთ. დიახ, ოპოზიციაში აცხადებენ, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლება ძალადობაზე დგას, რათა შეინარჩუნოს ძალაუფლება. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით მართველი პარტია მთელი ძალისხმევით ცდილობს ახალგაზრდების დაშინებას და ამისათვის ყველანაირ მეთოდს იყენებს, მათ შორის სადამსჯელო ღონისძიებას ატარებს არასრულწლოვანი ბავშვების წინააღმდეგ. ამის ნათელი დადასტურებაა ორი დღის წინ განვითარებული მოვლენები, როდესაც ქართული ოცნების დაკვეთით ფიზიკურად გაუსწორდნენ სტუდენტებს თავს, დაესხნენ მოზარდებს. ოპოზიციაში
opoziția și ațchadeben rom საქართველოს ხელისუფლებას ეშინია ახალგაზრდების მას შემდეგ რაც სტუდენტების პროტესტის შემდეგ მართლ პარტიას მოუწია დათმობებზე წასვლა და რუსული კანონის გაწვევა პარლამენტიდან ოპოზიცია și ațchadeben რომ ქართული ოცნება ყველაფერს გააკეთებს იმისათვის რომ დააშინოს ახალგაზრდები მათ მიზანში ყავთ ახლა ამოღებული სტუდენტები ვინაიდან ყველაზე დიდ საფრთხეს სწორედ ახალგაზრდებში ხედავენ ხელისუფლების წარმომადგენლები თუმცა ოპონენტები დარწმუნებული არიან რომ ახალგაზრდებს მართველი პარტია ვერ გააჩუმებს და ვერ დააშინებს რაც შეეხება უმრავლესობის პოზიციას ცოტა ხნის წინ ამ საკითხზე ისაუბრა გურამ აჭარაშვილმა შეიძლება პირდაპირ ითქვას რომ მართველი პარტია ამართლებს ძალადობას პრაქტიკულად პირდაპირ გურამ აჭარაშვილმა თქვა რომ ეს ადამიანები იმსახურებდნენ იმას რომ რადიკალები თავს დაესხნენ სტუდენტებს გურამ აჭარაშვილი ამბობს რომ მიუღებელია ყველა ის სტუდენტი ვინც აკრიტიკებს ხელისუფლების წარმომადგენლებს იმ საზოგადოებასაც აქვს თავის თავმოყარეობა რომელმაც აირჩია უმრავლესობა ანუ ძალადობა რომ ხო ამართლებს რადიკალური ოპოზიცია და ამ შემთხვევაში თქვენი ტელევიზიის ხელმძღვანელობა რომელიც დადის და ასე ვთქვათ პირდაპირ პროპაგანდას უწევს აი ამ ძალადობას უმრავლესობას რომელსაც სხვა პოლიტიკა უნდა და არა ის რომელიც აი ამ პოლიტიკურ ჩინკებს ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა საზოგადოებისგან შეიძლება იყოს გარკვეული ტიპის რეაქციები და ეს არის უნდა გაუკვირდეს ქართული ოცნება არის რეალურად დღეს არჩევნების წაგების მოლოდინში და სწორედ ამიტომ ხედავთ რომ ყოველ ჯერზე ფიქრობს რა შეიძლება გააკეთოს იმისთვის რომ ამოქოლოს თავისუფალი სივრცეები ჩვენს ქვეყანაში საზოგადოება არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს ამ ქვეყნის ბელარუსიზაციას მაგრამ სამწუხარო რეალობა ასევე არის რომ მსგავსი ხელისუფლების მხრიდან დაორგანიზებული პოლიტიკური ძალადობა რა თქმა უნდა ასევე ნეგატიურად აისახება იმ გადაწყვეტილებაზე რომელიც ევროკავშირმა უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე ქართული ოცნება საფუძვლად დგას ძალადობაზე იმის რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს და ბატონ შაქარაშვილი როგორც ესეთი მოვლენა აქ სიახლე არაფერი არ არის უბრალოდ სახელები იწვება ეს არის კარგად ორგანიზებული შეკვეთილი ორგანიზებული ძალადობა და ის რომ პოლიცია არ არის რეაგირების ფორმატში, პრევენციის ფორმატში, რაც ჩვენ 5-6 ივლისიდან მოყოლებული ძალიან კარგად გვახსოვს, თუ უფრო ადრე არა, ეს კიდევ ერთი მტკიცებულებაა, რომ ქართული ოცნება უკვეთავს აი ამ ბიჭებს, ამ ძალადობას მიუხედავად იმისა, რომ ყველა ის რადიკალი იდენტიფიცირებულია, ვინც ჩხუბში იღებდა მონაწილეობას ამ დრომდე, შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოკითხვაზეც კი არ დაუბარებია ეს ადამიანები, თუმცა უმრავლესობის ასეთი რიტორიკის შემდეგ საერთოდ არ იქნება გასაკვირი, რომ საერთოდ არ დაიბარონ პოლიციის განყოფილებაში რადიკალური ჯგუფის წარმომადგენლები. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ქართული ოცნების დავალებით თავს დაესხნენ სტუდენტებს და ფიზიკურად გაუსწორდნენ მათ. მადლობა ნატალიას ნატალი ჯახუტაშვილი იყო. ძიმე ღამე ჭიათურაში სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით ქუჩაში გამოსულ მაღაროელებს მას შემდეგ რაც არც ადმინისტრაციამ და არც ხელისუფლებამ მოუსმინა ერთ-ერთმა მაღაროელმა თვალების ამოკერვა გადაწყვიტა. მე არ მინდა დავინახო ჯორჯიან მანგანეზი, მე არ მინდა დავინახო ჩვენი ხალხი, ვიდრე ეს პრობლემა არ მოგვარდება, ამბობს მაღაროელი. პარალელურად კი კაროში მოშიმშილე დასაქმებულები რჩებიან. 3000-ზე მეტი მაღაროელი კი მე-14 დღეა გაფიცულია. ირაკლი ვაჩი ბერაძე ჩაგორთვება ზემო იმერეთიდან პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რა ვითარება ადგილზე? ჭიათურაში გაფიცვის მე-14 დღე უმძიმესი აღმოჩნდა. ერთ-ერთმა მაღაროელმა პროტესტის ნიშნად თვალები ამოიკერა. მანამდე კი ერთ-ერთმა დასაქმებულმა პირი ამოიკერა, ერთ-ერთმა მაღაროელმა ხელები გადაიჭრა. ჯამში კი 3000-ზე მეტი მაღაროელი გაფიცულია. მერვე დღეა კი 10 მაღაროელი პროტესტის ნიშნად საკვების მიღებაზე უარს აცხადებს. მოთხოვნები უცვლელია. ხელფასების 40%-ით გაზრდა სამუშაო პირობების გაუმჯობესება და შრომის უსაფრთხოების სტანდარტების დაცვა. არ არის გამორიცხული მაღაროელების ერთმა ნაწილმა გვიან საღამოს თბილისში გადაინაცვლოს და უკვე ხვალიდან პროტესტის ორი კერა იყოს, ერთი საკანონმდებლო ორგანოსთან თბილისში და მეორე ჭიათურის ცენტრში. დასაქმებულები ჩვენთან საუბრისას აცხადებენ, რომ ვიდრე მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ისინი უწყვეტ აქციებს არ შეაჩერებენ და არც მუშაობას გააგრძელებენ. ველოდებოდით რადიკალურ ზომებს, რომ ჩვენი პრობლემები მოგვარდებოდა, მაგრამ არ მოგვარდა. ორი პრობლემიდან, რომელიც ჩვენ ვთქვით ორი პუნქტიდან,
ერთ შეგისულებთან, ერთ ვერავ. Თითოეულ ჩვენთან გვაქვს ბანკის ვალები. Გვაქვს სესხები გამოტანილი და თუ კომპანიას არ აქვს საშუალება იმის რომ გაგვიწვიოს ჩვენ, გადაიბარო სხვამ და მიხედოს მან. Მე ჩემ თავს არ დავეძებ, თავარია ხელფასი მოემატოს ბიჭებს და ყველას. ისედაც ნატანჯი ბიჭები არიან, სად მომშოვებენ თქვენ რომ ნახოთ და ერთხელ მაინც თუ მოახერხებთ იქ შემოსვლას, ალბათ სულილი აღარ გეხნებათ იქ შესვლის და ჩვენ წლობით და ათწლობით მუშაობს ხალხი და ცოცხლობთ იქ და მუშაობთ მაგით. შეხვედრამ ჩაიარა თითქმის რომ უშედეგოდ, ისევ და ისევ ერთ და იგივე ადგილზე ტრიალი და ისევ და ისევ ვერ შეთანხმება იმ მთავარი პუნქტის, რაც ხელფასის მატებას შეეხება. დანარჩენი პუნქტები, რომელიც ამბობენ, რომ მასმედიითაც გაავრცელა ადმინისტრაციამ, რომ შეთანხმება მიღწეულია, არაფერზე არ არის. ის მთავარი შეთანხმება, რაც ხელფასის მატებაზე არის, ის შეთანხმება ისევ და ისევ კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება. Protestis მე-14 დღეს, როდესაც ჭიათურაში ვითარება ფაქტობრივად უმართავი გახდა, კომპანია ჯორჯია მანგანესმა განცხადება გაავრცელა და აღნიშნეს, რომ ისინი მზად არიან ძველ სამუშაო გრაფიკს დაუბრუნდნენ და ასევე დასაქმებულებს ხელფასი 5%-ით გაუზარდონ. თუმცა, როგორც ცნობილია, მაღაროელები შრომის ანაზღაურების 40%-ით გაზრდას ითხოვენ და ამბობენ, რომ კომპანიის ეს შეთავაზება მათთან მიმართებაში დაცინვაა. Მადლობა ირაკლი, ეს ირაკლი ვაჩიბერაძე იყო. Საპროტესტო აქციას აანონსებენ კინემატოგრაფისტების დარგის წარმომადგენლებს. Ამ დრომდე არ შეხოდრია კულტურის სამინისტროს მიერ დანიშნული ხელმძღვანელის მოვალეობის შემსრულებელი კობა ხუბუნაია. კინოცენტრის თანამშრომლები ხუბუნაიას ვადას ხვალამდე აძლევენ, წინააღმდეგ შემთხვევაში 8 საათზე აქციას აანონსებენ. მათი თქმით, შეხოდრა სოციალური ქსელით პირდაპირ ეთერში უნდა გადაიცეს, უნდა შეჩერდეს რეორგანიზაციის პროცესი. კინოცენტრის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი უნდა დაინიშნოს მხოლოდ კონკურსის საფუძველზე და უნდა შემუშავდეს კინოცენტრის მართვის ისეთი ფორმა, რომელიც კინოცენტრის დემოკრატიული და ავტონომიური ფუნქციონირების გარანტი იქნება. დღეს 2 საათზე კინემატოგრაფისტების იმ ნაწილს, რომელიც უკვე ერთი კვირაა ვითხოვთ დირექტორის მოვალეობის შემსრულებელთან შეხვედრას, რომელიც არის ახალი დანიშნული ბატონ კობასთან, დღეს მას კიდევ ერთხელ ფორმალურად ამჯერად მიუმართავთ წერილით, სადაც ჩვენ მას ვაცნობთ, ჩვენს ვახსენებთ, ჩვენს მოთხოვნებს და ამასთან დავუთქვამთ შეხვედრის დროს. თუ არ შეგხვდება, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ორი დღის განმავლობაში ველოდებით მის პოზიციას და უახლეს დღეებში, ამ ორი დღის განმავლობაში საზოგადოებას ვაცნობებთ ყველას რა გეგმით გავაგრძელებთ მოქმედებას. ბათუმში პოლიცია მოქალაქეს შეცდომით დააკავა. შემთხვევა ერთ-ერთ საადვოკატო ბიუროსთან მოხდა. უფლებადამცველთან კონსულტაციაზე მისული მოქალაქე პოლიცია მაიყვანა. სამართალდამცველები დაკავებულს უმტკიცებდნენ, რომ მისი დაკავების განჩინება იყო გაცემული სასამართლოს მიერ. საბოლოოდ გაირკვა, რომ პოლიცია სხვა პირი უნდა დაეკავებინა. შეცდომით დაკავებულის ადვოკატს ესაუბრა თეა ვაშალომიძე. ის ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. თეა, უფრო კონკრეტულად რა მოხდა ბათუმში, რას აცხადებს უფლებადამცველი? დიახ, ქეთი, ეს მოხდა ბათუმში ადვოკატების თემურ ქავშბაიას და გიორგი გუბელაძის საადვოკატო ოფისთან კონსულტაციის მიზნით. ადვოკატებთან ერთ-ერთი ბათუმელი მივიდა 2 საათიანი საუბრის შემდეგ. ამ პირმა ადვოკატებთან ერთად დატოვა საადვოკატო ბიურო, მას ოფისის წინ დახვდნენ სამართალდამცავები და დააკავეს. ეს ფაქტი თავად ადვოკატებმა გადაიღეს და გაავრცელეს სოციალურ ქსელში. ადვოკატები ახსნა განმარტებებს თხოვდნენ სამართალდამცავებს, თუ რატომ ხდებოდა ამ პირის დაკავება. სამართალდამცავებმა განუმარტეს, რომ ეს იყო მოსამართლის მიერ გამოცემული განჩინების საფუძველზე, თუმცა სამართალდამცავებმა ამ პირის სახელი და გვარიც კი არ იცოდნენ. დაკავებიდან რამდენიმე წუთის შემდეგ ადგილზე დამატებით მოვიდა ეკიპაჟის წევრები, მათ შორის იყო ბათუმის პოლიციის ერთ-ერთი განყოფილების ხელმძღვანელი, რომელმაც შეხედა დაკავებულ პირს და სამართალდამცავებს უთხრა, რომ ეს ის პირი არ იყო, რომელზეც მოსამართლემ დაკავების შესახებ ახერ გამოსცა განჩინება. ერთი წამი. გააუხსენი. ერთი წამი. აუხსენი, აუხსე ერთი წამი რა. ვის საფუძველზე მითხარი? ვინ არის სახელი გვარი არიცი და ვის აკავე? დადგენილება მომეცი დაკავების შესახებ. დადგენილება მომეცი დაკავების თავობაზე. ხელს ნუმიშნის მე. არ გიშლი, არ გიშლი. მე ვინ გონია შენ ეგ ეკითხები?
Cei care vin cu gonia e ca, își arici visa cauve. Zânia cărgat. Arici, ața cei care trau. Arici cu geubne bine. Când cine băs moițan să cămăm zile bine. Vin. Când cine băs. Hoți nere, nere moițe. Veta cauve. Veta cauve. Veta cauve. Veta აღმოჩნდა რომ პოლიციელებმა არ იცოდნენ ვისაკავებდნენ საერთოდ. ერთის მხრივ აჟღერებდნენ იმას რომ თითქოს და სასამართლო განჩინება ჰქონდა ხელთ, თუმცა ისიც არ იცოდა ამ განჩინებით ვინ უნდა დაიკავებიათ. საბოლოო ჯამში პოლიციის ერთ-ერთი მაღალჩინოსანი მოვიდა და ამ კონკრეტულ პოლიციელებს უთხრა რომ ეს ის პიროვნება არისო და ამ შემდეგ უკვე შეწყდა მისი დაკავება. ფაქტობრივად მთელი ერთი საათის განმავლობაში შეიძლება უფრო მეტიც რაც დაკავებული ყავდათ ფაქტობრივად უკანონო პატიმრად ითვლებოდა აღუკვეთეს თავისუფლება მათი განმარტებით თითქოს და არსებობდა მოსამართლის განჩინება თუმცა არანაირ განჩინება არ წარმოუდგენიათ და კანონით ვალდებულები არიან რომ დაკავებისთანავე წარმოადგინონ განჩინება და განუმარტონ უფლებები საბოლოოდ აღმოჩნდა რომ სულ სხვა ადამიანზე იყო გაცემული განჩინება დააკავეს აბსოლუტურად სულ სხვა ადამიანი სახეზია არაპროფესიონალიზმი და ადამიანის უფლებების დარღვევა დაკავებულს რამდენიმე წუთის განმავლობაში თავისუფლება ჰქონდა აღკვეთილი ადვოკატების სამართალდამცავების მხრიდან არაპროფესიონალიზმს ესაუბრობენ და ისინი შესაბამის სამსახურებს საქმის დაინტერესებისაკენ მოუწოდებენ. ბაზლობა თეა ეს თეა ვაშალომიძე იყო ბათუმიდან საუბრობდა ის პირდაპირ ეთერში. მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი გაურკვეველი დროით გადაიდო 7 ნოემბრის საქმეზე მესამე პრეზიდენტის პროცესი დღეს უნდა ჩატარებულიყო ბოლო წუთამდე უცნობი იყო მისცემდნენ თუ არა სააკაშვილს სასამართლო პროცესზე ჩართვის შესაძლებლობას თუმცა მას შემდეგ რაც სააკაშვილმა პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა დაანონსა ვარაუდობს რომ მის გამოჩენას თუნდაც დისტანციური ფორმით საზოგადოების წინაშე ხელისუფლება არ დაუშვებს რამდენიმე დღის წინ მესამე პრეზიდენტმა განაცხადა რომ აპირებს მონაწილეობა მიიღოს ყველა სასამართლოში სადაც ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე ფიზიკურად შეძლებს ჩართვას ერთ საათში გურჯაანის რაიონულ სასამართლოში ნაციონალური მოძრაობის წევრების პროცესი დაიწყება. მთავარი ოპოზიციური პარტიის 14 წევრი ყვარელში ლავროვის გარემოცვის ქორწილის პროტესტის გამო დააკავეს. გამოძიება მათ ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევას, პოლიციის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას და წვრილმან ხულიგნობას ედავება. ბრალდებულები ბრალდებას არ ეთანხმებიან, ამბობენ რომ მათ რუსული დელეგაციის საქართველოში ვიზიტის პროტესტის გამო სჯიან და ამ ფორმით მათ დაშინებას ცდილობენ. ჩვენ აპროტესტებდით რუსულ ექსპანსიას და ქართული ოცნების მფარველობით პოლიტიკას რუსი მაღალჩინოსნების მიმართ. სასამართლოს მიმართ არანაირი მოლოდინი არ გამოჩნია, ეს სამართლო სახელმწიფო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა დაადასტურა, რომ არის სანქცირებული კლანის ნაწილი. შესაბამისად ეს უბრალო ფორმალობაა. პოლიციელთა ქმედებას ვერ შევაფასებ, იმიტომ რომ იქ მე დამაკავა ხარებას გედედემ. შესაბამისად ის პოლიციელები, რომლებიც დღეს მოწმისახით დაიკითხებიან, იმ პროცესში მონაწილეობას არ იღებდნენ, ისინი უბრალოდ ფიქტიური მოწმეები არიან. იმ დღეს კიდევ ერთხელ გააჩვენა ამ ხელისუფლებამ კიდევ ერთი უღირსი და ამორალური ქმედება, როდესაც იმ დროს რომ არ შემოეშვათ ეს ადამიანები, ამის დასვლად ჩვენ აქტივისტებს დაგვეხვედრეს პეცდრაზმი. გამოიყეს გადამეტებული ძალა დაკავებისას, რა თქმა უნდა, და ესეთი ქმედებები კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ საქართველოში ყავს რუსული ხელისუფლება, ესენი არიან ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკური ჯგუფი და ეს ხელისუფლება ქართული ოცნება ერთხელაც ამუშავოთ დაუშვათ პოლიტიკურ სანაცვლოდ. ახლა კი უკრაინა უკრაინელებმა ბერდიანსკისა და მელიტოპოლის მიმართულებით ოკუპაციისაგან 8 დასახლება გაათავისუფლეს. მოწინააღმდეგემ ბახმუტის მიმართულებით უკრაინული ძალების შეჩერება სცადა, დამატებითი ქვედანაყოფები გადაიყვანა და დაბომბვის რაოდენობაც გაზარდა. რუსებმა 59 საჰაერო დარტყმა განახორციელეს და უკრაინის ჯარების პოზიციებს და მშვიდობიან დასახლებებს სარაკეტო სისტემებიდან 100-ჯერ გაუხსნეს ცეცხლი. თავის მხრივ უკრაინის თავდაცვის ძალების ავიაციამ რუსეთის პირადი შემადგენლობის დისლოცირება ის ადგილებს 10 დარტყმა მიაყენა განადგურებული ოკუპანტების ორი საზენიტო სარაკეტო კომპლექსი. შანს
Vinc ar unda tkvaz rusetši, rom čueni patriotebi gaanad gures, kvela matkani isev adgilzia, da rusul raketebs anad gures maksimalura defekturat. Arcerti patrioti ar ganad gurebula. Rači eheba teroristuli sahamcipos liderebs, ahla mati ertadefti sazrunavi unda ikosis, tu rogor šiam zadun tavi antisazogodoeba imistuis rom dakargaven kvela persrac miitaces. Ruseti dakargaus okupirebul teritoriebs. De okupacii istuis čuens nabijeps alternativa araks, da arcekneba. Čueni jarebic in miitze ven nabij miudivart gamarjobisken. Am kuirashi Ramsteini pkonda, tam tavari ashe iaragebis moțodebis sichkare. Momoval kuirashi čuen gwekneba ahali mnishnolovani komunikacie bi čuens partnioreptan. Rata čuens meumrebs kondet kvela perirac čirdebat. Ruseti gairos humanitarul misias, Khersonis olkis marțxena sanapiroze arușoebs, es teritoria okupanti kveqnis kontrolis kvesha da kakhovkis hesi sapetkebis shedegat qolaze metad dazaralda. Informatsias Ukrainashi gairos humanitarul misis koordinatori avrtselebs, ganzxadebashi is mouzodebs Rusetis khelisuflebas imokmedos saertashoriso humanitaruli samartlis mikhedvit nakisri valdebulebebis shesebamisad. Denis Brauni pirobas debs rom gairo gaagrdzelebs mushaobas Khersonis marțxena sanapiro Zem opi mosahleobis de asahmarabat. Azi te poahali ambebi, am droit, tu sunt havarip, idap, ileterși, sam se azi de abundă, vă drept.